დავიწყოთ. დავიწყოთ. მუშაობ? კი, მშენებელი ვარ. მილიონები არ მაქვს, მაგრამ ფული სულ მაქვს. შენ? ბუღალტერი ვარ. მეც მილიონები არ მაქვს, მაგრამ ჩემი ფული სულ მაქვს. მარტო ცხოვრობ თუ მშობლებთან ერთად? მარტო. მშობლები სოფელში მყავს. ხანდახან ჩავდივარ. შენ? მე დედასთან ერთად. ცოლი, შვილები? ჩემი ყოფილი ცოლი გათხოვდა. ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად ბავშვებთან ერთად. მირეკავენ ხანდახან. შენ? ბავშვები დიდები მყავს. თავის ცხოვრება აქვთ. არ მაწუხებენ დიდად. დალევა გიყვარს? ხანდახან ბიჭებთან ერთად ლუდს სვავთ, ფეხბურთის ყურების დროს. ასე მეც ჩემს დაქალებთან ერთად ხანდახან ვსვავთ. კაი, ესე იგი ჩემთან გადმოდიხარ. ორივე ბინის კომუნალურები და საკვები ჩემზეა და დედაშენის წამლების ხარჯებიც ჩემზეა. მაწყობს. მაშინ მე თვეში ერთხელ რესტორანში დაგპატიჟებ. თუნდაც აქ. კაი. ყვავილებზე და ტკბილობაზე ტყუილად არ დაიხარჯო. აი აქ არის სია იმის, რაც მჭირდება და მიყვარს. სუნამო, აქსესუარები და ასე შემდეგ. შეგიძლია თვეში ერთხელ მაჩუქო. ეს კიდე ჩემი ძმაკაცების სახელებია. კვირაში ერთხელ ვქეიფობთ სულ. ეჭვიანი ხარ? რაღა დროს ჩვენი ეჭვიანობაა. რა კაია. ისე მართლა საჭმლის გაკეთება იცი? ჭაც გამოგიცხობ. მაგრამ ესეთ გემრიელ ბურგერებს ვერ გაგიკეთებ. არა უშავს. თვეში ერთხელ აქ ხომ პატიჟობ. დაისონი რა არის?